არის ძალიან საინტერესო იდეა და მე რამდენად ვიცი ბალტიისპირეთში გააკეთეს პირველად ასე ანუ მან ძეგლები კი არ დაუმტურებიათ არამედ აიღეს აკურატულად და ერთ ადგილას შეკრიბეს ასე ვთქვა და მან ძეგლი მოხდა სტალინის ძეგლი ლენინის ძეგლი ძერჟინსკის და კიდევ ბალტიისპირელი კომუნისტების ძეგლებიც და ბევრი მოდის ფოტოშორის და უყურებს ამ ძეგლს ახლა მე არ ვიცი ეს შემოსავლის წყაროსაც აქციეს თუ არა ანუ ბილეთებს იღებენ თუ არა მაგრამ იდეა ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ გვინდა ეს ჩვენ არ გვინდა მოგწონს ეს ჩვენ არ მოგწონს ეს ჩვენი წარსული და ამიტომ შეიძლება ვიფიქროთ ამაზე მე არ ვამბობ რომ მას გავაკეთებთ აუცილებლად მაგრამ საინტერესო იდეა და შეიძლება ვიფიქროთ რომ რაღაც მსგავსი იქნეს საქართველოში აი თვითონ გორშიც რომ ითხოვე ახლა სტალინის ძეგლის დაბრუნება ეს შესასწავლია ესე იგი რა რაოდენობა რა პროცენტული რაოდენობა ხალხი რო ითხოვს ამას და საერთოდ ჩვენ ახლა სტალინის ძეგლს არ ეხება ეგ მაგრამ ყველა ქალაქ ყველა ქვეყნის კულტურული ცენტრებისა ცენტრებს ეგნა აქვს თავისი დამოუკიდებლობა ხოლმე და რასაც ის გადაწყვეტს თქვა და როდესაც თბილისში რაღაც აგება გვინდა თბილისელებს უნდა ვკითხოთ მოწონს თქვა და განხილვის საგანი უნდა გახდეს წინასწარ